უმძიმესი შეფასებები საქართველოს შესახებ შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის დასკვნაში ადამიანის უფლებების მდგომარეობაზე ანგარიშში 2021 წელს ქვეყანაში მომხდარი ყველა მნიშვნელოვანი ფაქტი მოხდა. 14 ჯერ არის ნახსენები მიხეილ სააკაშვილი მესამე პრეზიდენტის უფლებების დარღვევის თაობაზე მოთხრობილია 85 გვერდიანი დოკუმენტის იმ თავში, რომელსაც წამება და არაადამიანური მოპყრობა ჰქვია. სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიშში მოყვანილია მიხეილ სააკაშვილის როგორც პატიმრის უფლებების დარღვევის ფაქტები. ოპოზიციაში მიაჩნიათ, რომ სააკაშვილის შესახებ ჩანაწერი კიდევ უფრო ამყარებს რეალობას, როგორც ქვეყნის შიგნით, ისე საერთაშორისო დონეზე, რომ სააკაშვილი პოლიტპატიმარია. ქართულ ოცნებას უმწვავეს დოკუმენტზე გამოხმაურება მოუხდა და ძველ პოზიციას არ იცვლის. Სამართლებრივად შემიძლია გიპასუხოთ, რომ მიხეილ სააკაშვილი არის ჩვეულებრივი პატიმარი. ბრალდებულ და მსჯავრდებულ მიხეილ სააკაშვილის ყველა უფლება არის დაცული. Ჩვეულებრივი არის პატიმარი, კონკრეტული დანაშაულისთვის ისჯის სასჯელს. Ამ პატიმრის მიმართ იქნება კანონით დადგენილი წესის მიხედვით ისეთივე თანაბარი მოპყრობა, როგორც სხვა პატიმრებთან. მე აღარ მინდა კიდევ მეორებ, რომ პატიმრებზე ვისაუბრო. Ძალიან ბევრი გვაქვს ნალაპარაკები, ახლა ჩვენ საქმეზე უნდა ვილაპარაკოთ ჩვენს ხალხს. არ სურთ საუბარი, მაგრამ იძულებულები არიან. ხალხს ახლა ქართულმა ოცნებამ ის უნდა განუმარტოს, რატომ ახსენეს 85 გვერდიან ანგარიში მიხეილ სააკაშვილი 14 ჯერ. სახელმწიფო დეპარტამენტმა პირდაპირ თქვა, რომ ქვეყნის მესამე პრეზიდენტს არც სხვა პატიმრებთან შედარებით ეპყრობოდნენ თანაბრად და არც მისი უფლებები იყო დაცული სათანადოდ. Ცხადია მიხეილ სააკაშვილი არის პოლიტიკური პატიმარი და ცხადია ხელისუფლებას ძალიან მალე მოუწევს რაღაც გადაწყვეტილების მიღება მასთან დაკავშირებით. წინამდებ შემთხვევაში ეს კიდევ უფრო გაართულებს მის მდგომარეობას. დამცირება, ეგრეთ წოდებული შუმოკი, ღირსების შემლახავი კადრების გასაჯაროება. ამ და სხვა ფაქტების გათვალისწინებით დეპარტამენტმა მიხეილ სააკაშვილის საკითხი იმ თავში მიმოიხილა, რომელიც ასეა დასათაურებული: წამება და არაადამიანური მოპყრობა. Ხემდი არ მიმდინარეობს მიხეილ სააკაშვილის მიმართ შესაბამისი მკურნალობა და რეაბილიტაცია, რაც კიდევ უფრო დარღვევა არის. ქართული ოცნების კრიტიკული ტონი ბოლო ანგარიშის შეფასებისას შერბილდა, თუმცა საპარლამენტო უმრავლესობის ნაწილი თემის კომენტირებისას მაინც არ ერიდება ისეთი სიტყვების გამოყენებას, როგორიცაა მიკერძოებული, ტყუილი, შეცდომაში შეყვანილი სახელმწიფო დეპარტამენტი და ასე შემდეგ. Departamentis informirებულობას სახალხო დამცველის აპარატი უზრუნველყოფს. Ხელისუფლება კი ომბუდსმენს დამოუკიდებლობასა და კომპეტენტურობას არ პატიობს. Სწორედ დამოუკიდებლობის გამო დასაჯა ქართულმა ოცნებამ სახელმწიფო ინსპექტორი, რომელიც მიხეილ სააკაშვილის მიმართ არასათანადო მოპყრობას იძიებდა. ეს მოვლენებიც ანგარიში დეტალურადაა აღწერილი. Albat aruna dagoecerda. Albat უნდა განგვებაჟებინა არაშემთან ერთად და გაგვეშვა უკან. ეს იქნება და albat ჰუმანური დააჩქარებს თუ არა სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიში მიხეილ სააკაშვილის გადაყვანა სხვა ქვეყანაში სამკურნალოდ, ეს ჯერჯერობით უცნობია. მაგრამ ბოლო პერიოდის განმავლობაში საქართველოში სტუმრადმყოფი პარტნიორები ქართულ ოცნებას პირდაპირ ეუბნებიან, რომ მესამე პრეზიდენტის გათავისუფლება და მისი სამკურნალოდ გაგზავნა ხელს შეუწყობდა დეპოლარიზაციას. ეს არის ყველაზე მძიმე ანგარიში, რაც აქამდე გამოქვეყნებულა. Ამის ასე ადვილად გატარება თითქოს არაფერს არ ნიშნავს, ნამდვილად არ არის სწორი და სახელმწიფოებრივი მიდგომა. Პოლიტიკური დევნის შეჩერების საფუძველი ჩვენ ქვეყანაში არსებითად და არა რომელიმე თუნდაც ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხის გადაწყვეტის არის ამ რეჟიმის შეცვლა. შეიძლება პუტინის მონა და ქართულ ოცნებას არ სურს აღიაროს, თუმცა სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიშით კიდევ ერთხელ გახდა ცხადი, რომ მიხეილ სააკაშვილი ჩვეულებრივი პატიმარი არაა და აშკარაა ქვეყნის მესამე პრეზიდენტზე. Politicuri și urizieva.